كاتو يوسف هاوس وقال دموكرات ابيس كانت هادبة باتون زورا فابو زانية سانام دبوبري شو تاوس ابوبيس ساكت كانت هاكاشي بات انا وكينس ساجارو ريف سيونو ساجين طدان تنوبا باتون زورا فابو زانية سانام دبوبازي اوكتاسان تاكاشي ريفيت باتون زورا فابو زانية سانوادين اوريتاس ليس أوتي إبليس داتاري كبولي كان تاعي سوبر بيس أوكي سامتها أوريو سابش أسمية شدغيني أوكي سخدمة ما إتني خوادت قط إلبا شت بس أدمينستراتيوليت أرمي با بعد أن سورة خبوزانياس تنام دبوبري شو تاسع مبازي كان تاعي سوبر تيوري تاسع جاس ساكسو ساكسو كابي بالازي كاس كنيرام ديكتورولجان كان تاعي سوبر بيس تجيل دام تاتو بيلز إلجاوي دا إيميس بيري أرناي بساق بياني وفتي أطرا مين أورغانيزاسياسا أركوني تونسا ريس شيارس مانات سامبي رام تاس دافتو كي كي بات أونو غاساكي بيا ريس شيارس دافيكس ريبولي საკრებულოსთვის წევრებისთვის უპირატესი თქვენი სიტყვა და შრომის წიგნა კი უნდა იყოს თუ საჯარო რეესტრის ამონაწერ? ჩემი სიტყვა და შრომის წიგნა კი მეტყველებს იმაზე, რომ 2000 წელს რომ გამთავისუფლდი იმის მერე სხვადასხვა სამუშაოებზე დავინიშნე გამთავისუფლდი და ვიცი ეს ყველაფერი აღნიშნულია და ეს არის ოფიციალური. ჩვენ ნებისმიერ თანაგანი რო ყოფილიყო, დღეს ციხეში აღმოჩნდებოდით აი ამ დოკუმენტის საფუძველზე. დღეს უსირცხვილოდ კიდევ ერთხელ განაცხადეს, რომ თითქოს არაფერ შუაში არ არის ბატონის საკრებულოს თავმჯდომარის მოვალეობის შესრულებელი, როდესაც მას საჯარო რეესტრიდან ამოღებული დოკუმენტი პირდაპირ ეუბნება, რომ ის იყო გენერალური დირექტორი 30 აგვისტომდე. ამათვის ეს ყველაფერი არის ჩვეულებრივი, ესენი 9 წლის განმავლობაში ასრულებდნენ სააკაშვილის დანაშაულებრივ რეჟიმს და დღესაც სახის შეცვლილები, ფერშეცვლილები გვევლინებიან და ასე ატერორებენ სენაკის მოსახლეობას. აღნიშნული ფაქტი მე გასაჩივრებული მაქვს პროკურატურაში.